გამარჯობა. მე ვარ ანასტასია როსტომაშვილი, 10 წლის. დღეს ერთ საინტერესო გამონათქვამზე მინდა გიამბოთ. ჯანდაბამდე გზა გქონია. ჯანდაბაშიც წასულხარ. ალბათ ცხოვრებაში ერთხელ მაინც მოგისმენიათ ეს ფრაზა. შესაძლოა გითქვამთ კიდეც, როცა ვინმეზე ძალიან გაბრაზებულ ხართ. მაგრამ დაფიქრებულ ხართ სად უშვებთ ამ ადამიანს? სად არის ეს ჯანდაბა და რატომ გვინდა რომ იქ წავიდნენ ჩვენთვის საყვარელი ადამიანები? იცოდით რომ როცა ვინმეს ჯანდაბაში გზავნით, მას სინამდვილეში ან ინდოეთის ბილეთს უჯავშნით, ან საქართველოში გარდაბნის რაიონში უშვებთ. კი, არ მოგესმათ. დღეს მოგიყვებით, როგორ გახდა შორეული ინდოეთის ერთი ქალაქი ქართველების საყვარელი დასაწევი ადგილი. ინდოეთში, ბიჰარის შტატში არის ასეთი ქალაქი სახელად ჯეჰანაბადი. რამდენიმე საუკუნის წინ, როცა ირამის შაჰმა ინდოეთი დალაშქრა, მის ჯარში ათასობით ქართველი იბრძოდა. ლეგენდის თანახმად, სწორედ ამ სისხლის მღვრელი ბრძოლების დროს უამრავი ქართველი ჭაბუკი დაიღუპა. საქართველოში დარჩენილი დედებისთვის, ცოლებისა და შეყვარებულებისათვის ეს ადგილი იქცა ადგილად, საიდანაც მათი საყვარელი ადამიანები აღარასოდეს დაბრუნდებოდნენ. როცა ვინმეზე ძალიან ბრაზდებოდნენ, ეუბნებოდნენ ჯანდაბაშიც წასულხარო. ან იქ, სადაც ჩვენი ბიჭები დაიკარგნენ და საიდანაც დასაბრუნებელი გზა აღარ არსებობს. დროთა განმავლობაში ეს ამბავი დავიწყებას მიეცა და ბევრმა ის საქართველოში მდებარე ადგილს ჯანდარას დაუკავშირა, რომელიც არც ისე შორსაა. ჯანდარა ეს არის სოფელი და ტბა ქვემო ქართლში, გარდაბნის მუნიციპალიტეტში, აზერბაიჯანის საზღვართან. მას რატომ გახდა ეს ადგილი წყევლის სიმბოლო? წარსულში ეს მხარე ძალიან მშრალი, უწყლო და ძნელად მისასვლელი იყო. იქ წასვლა დიდ ფიზიკურ ტანჯვასთან ასოცირდებოდა. ჯანდარის ტბის ადგილები ძველად გაუვალი ჭაობითა და მალარიის კოღოებით იყო ცნობილი. ვინც იქ მიდიოდა, ხშირად ცოცხალი ვეღარ ბრუნდებოდა. დღეს კი ჯანდარის ტბა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყალსატევია აღმოსავლეთ საქართველოში. ასე რომ, როცა შემდგომში ვინმეს ჯანდაბაში გაგზავნით, უბრალოდ დაუკონკრეტეთ, გარდაბნის რაიონში ულამაზეს ტბასთან აგზავნით, თუ შორეულ ინდოეთში. დამიწერეთ კომენტარებში, თუ გინდათ სხვა გამონათქვამები საიდუმლოც გაიგოთ და ჩემი არხის გამოწერაც არ დაგავიწყდეთ. მე შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით.